ქსოვის მოყვარულებო, დიდი ხანია ქსოვის ვიდეო არ ჩამიწერია და დღეს მინდა შემოგთავაზოთ გაკვეთილი ქსოვის გაკვეთილი თვლების მოკლება, თვლების მომატება, პედლის გაკეთება და ასე შემდეგ. დამწყებებისთვის სანამ ქსოვას დაიწყებთ, აი ეს უნდა იცოდეთ, თვლების ელემენტარულად თვლების მოკლება როგორ ხდება და თვლების დახურვა. დავიწყოთ ხო? Მოვიმარჯვებთ ძაბს, საქსოვ ჩხირებს, რომელიც არის ორი ზომა და ნუ ნიმუშისთვის ავგრიფავ 20 თვალს. თვლების აგრეფა ვიცით, მე მგონი, ხო? აი ესე თვლების აგრეფის ვიდეოსაც ცალკე ჩავწერ. 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 16 17 18 19 და 20 20 მეტი არ არის საჭირო ახლა იმის საჩვენებლად, რაც მინდა რომ გაჩვენოთ. მე მინდა გაჩვენოთ როგორ იქსოვება პეტლი. პეტლი ღილის ჭრილი, რომელიც უკეთდება ჟაკეტს. ჰორიზონტალური პეტლი. ნახეთ ახლა მეორეთ. ეს ხომ ავგრიფეთ, აი ეს. გამოვაცალეთ ეს მეორე ჩხირი. Პირველ თვალს გადავიტან. Პირველ თვალს გადავიტან. Შემდეგ ქსოვთ სულელას უკუღმა თვლებით. Ასე მოვქსოვ 1 2 ნუ 5 რიგს მოვქსოვ აი ესე უკუღმა. უკუღმა და წაღმა თვლებით. Თქვენს მოგსოვეთ ესე 5 რიგი. Ეხლა ვქსოვ უკუღმა თვლებით, უკუღმა მხარეს. შემოვატრიალებ და მოვქსოვ წაღმა თვლებით, წაღმა მხარეს. შემოვატრიალე. და ვქსოვ წაღმა მხარეს, წაღმა თვლებით. Ასეთნაირად მოვქსოვოთ რამდენიმე რიგი. Მე ახლა მოვქსოვ რამდენიმე რიგს და შემდეგ მოვქსოვთ ღილისთვის ჭრილს. იმისათვის რომ ღილისთვის ჭრილი მოიქსოვოს, უნდა ვიცოდეთ თვლების დახურვა. Აგრეთვე ნამატი თვლები. Ამას გაჩვენებთ ჩვენს დღევანდელ გაკვეთილში. დამწყებისთვის ეს გაკვეთილი ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ჟაკეტს სჭირდება პედლები, ხო? Ანუ ღილისთვის ჭრილები. Რამდენიმე 5, 6 ჭრილი ხო სჭირდება? Ანდა ქვედაკაბას. ქვედაკაბასაც სჭირდება ღილისთვის ჭრილი. Და მე ეს აუცილებლად უნდა იცოდეთ. როგორ იქსოვება ეწოდებული პეტლი. Ну, რუსულად არის პეტლი, ქართულად ჭრილი, ღიობი. Კიდევ ერთ ორ რიგს მოვქსოვ და დავიწყოთ. Თქვენს მოგსოვეთ, ჩემოკარგებო. Იქსოვება, შეგახსენებთ, იქსოვება ნიმუშისთვის, აი ესე წაღმა უკუღმა თვლებით, უკუღმა მხარეს ვქსოვ უკუღმა თვლებით, წაღმა მხარეს ვქსოვ წაღმა თვლებით. Რომ გაჩვენოთ ნიმუში ღილისთვის როგორ იქსოვება ჭრილი.
ugma rixats movxov da shemogiertdebit. Eset ese. Segi movxove. Ai eseti nimushi. Da ekhla unda movxovot chven petli. Amit unda gachvenot. Rogori ksoeba ghilistvis chrili. Horizontaluri. Horizontaluri chrili. Nahet. Movxovot da ushat 6 tvali. 1 2 3 4 5 და 6, ხო? 6. Ნახეთ ახლა შემდეგ რა ხდება. Შემდეგ ჩვენ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. Ნახეთ ახლა ამოვიყვანთ პირველ წაღმა თვალს, მეორე წაღმა თვალს და დავხურავთ. Დავხურავთ ამ ორ თვალს. Აი ესე. Დავხურე. Შემდეგ გამოვხსოვე ერთი წაღმა თვალი, დავხურე. Უკვე ესე იგი რამდენი თვალი დავხურე? Ორი თვალი დავხურე, ხო? Კიდევ მოვხსოვე ერთ წაღმა თვალს, დავხურავ. Ai nahet, da gachda esedi ghiobi. Kidev movksov ert tsagmatvals. Isev davkhurav. Anu esegi ramdeni tvali davkhure? 1 2 3 4 da 5. 1 2 3 4 da 5. Modit kidev ert tvalsas davkhurav. Ese. Esets meksve tvali. 1 2 3 4 5 6. Principiul ითვლება რომ 5 თვალია დახურული. 5 თვალია დახურული. Შემდეგ განვაგზოთ ახლა ქსოვა. Ჩვეულებრივად განვაგზობთ ქსოვას. Შემოვატრიალოთ და ნახეთ ახლა რა ხდება. Soft უკომათლებით უკომა რიქს 1 2 3 4 5 6 7 და 8, ხო? Ჩვენ ხო 5 თვალი გვაქვს ახურული. Ახლა ნახეთ რა ხდება. Უნდა მოგვსოვოთ საჰაერო თვლები. 1 2 3 3 4 ой, რა ცუ დროს მოვიდა აქ გადაბმული ძაფი. Არა უშავს, ამისთვისაც მზად უნდა ვიყოთ, რომ შეიძლება იყოს გადაბმული ძაფი. 1 2 3 4 და 5. Და აი ესეც 5. 5. Და გავაგრძელოთ ქსოვა. Ნახეთ, აი საჰაერო თვლები 1 2 3 4 5 5 თვალი ხო იყო დახურული 5 თვალს მოვუმატებ აი აქ და განვაგრძობ ქსოვას ესე შემოვატრიალოთ ვქსოვთ წაღმა მხარეს, წაღმა თვლებით. Და როცა მივალ ღილის ჭრილთან გეტყვით. Წაღმა თვლებით ვქსოვთ წაღმა მხარეს. Აი, მივედი. Მივედი წაღმა რა ქვია იმას ღილის ჭრილთან. Აი, ჩვეულებრივად აი ამ თვლებს, აი ამ ნამატ თვლებს მოვქსოვ როგორც წაღმა თვლები. 1 აი ესე, აქედან ვიწყებ თვალს.
ერთ რამდენი თვალეთს მოუმატეთ? 1 2 3 4 5 აი ესე. Და ვაგრძელებთ ჩვეულებრივად ქსოვას. Ai nahet, ai ese mugsove, ai matulebi, ai ese namati tulebi. Da, vagzele puxovas. Nahet, e la șemul vatriale, tot ce am amharesc ca să ne. Ai? Ai să te ceri gacinda, hilistuis. Razeți vagete vdit. Razeți cu acceapi crebuli, ai zgamovit, aho. Ehlak idev mavuxovne. Idem mivumat e prigeps romu prog argat gamočtes es hilis riobi. Ugurmam hares vxov. Sul ugurmat lebit. Imediat, rog, la peric argat gamocin da video și ai nahet. Ai rogur ksov, ce ule privat ksove, hlaiam, namatut lepsek, idau meore rigit mov ksove. Ai nahet, ai ese gamoi ureba ceveni ghiobi, ghilis tvis. Amperi ghili ar mkonda da tetrit zelen gargat uxteba ampers. Nahet, ai eset nairat, gargatat edeva ai am drilshi. Moklet, ce mă megoprebo, mengoni gasagebat... Ada vii cu alături de zălion, asta e vreodată ușeni. Zici, ac sahairotulebi, ac tulebis dahuravis avlet, sahairotulebis agrepavis avlet, am sahairotulebze naxovis, axovavis avlet. Da, e sarunașe gheșa o tram din tvalsat dahuravtak, im din tvaliunda miumatot ac zevit. E sarunașe gheșa o tram, și el ba. Ai ac zedmeti tulebi agmočtesta, ksova dairova, naksovis forma dairova. Mokle, ce mă gargebo, didi madloba, rom miqavit, chem tan ertat, rom miquret, da imedia gamogadgebat es gagvetili, shemdegshi jaketis moksovis dros da ase shemdeg. Gamoiceret ksovis arhi, chemi arhi, da shemdegi video chaitsereba verticalur petalze, es homari or horizontaluri. Es homari horizontaluri. Shemdeg videos chavtser verticalur petalze. Anu es jrili ikneba ai ase, verticalurat. Minda dagemshvidobot droebit, nagisurebt zarmatebul ksovas, momaval shekhvedramde.